საქმეები პუნქტი სარფში საქართველოს პრეზიდენტმა და თურქეთის პრემიერ-მინისტრმა ერთად გახსნეს. დღესვე მიხეილ სააკაშვილმა და რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ორი ქვეყნის მოქალაქეებისთვის გამარტივებული რეჟიმით საზღვრის გადაკვეთის თაობაზე ხელშეკრულებაც გააფორმეს. ამ შეთანხმების საფუძველზე საქართველოს მოქალაქეებს 1 ივლისიდან პირადობის მოწმობებით საზღვრის გადაკვეთის შესაძლებლობა ექნებათ. პრეზიდენტმა და პრემიერმა ბათუმში ორმხრივი შეხვედრა იუსტიციის ახლად გახსნილ სახლში გამართეს. აწერენ საქართველოს მთავრობის წინასთან ministris muadgile Alina Çikoru. Sagareo sakhmeta hükümeti ile Gürcistan hükümeti arasında binişmasına değişiklikler ve eklemeler hakkındaki protokolü Türkiye Cumhuriyeti adına imzalanacaktır. Sayın Başbakan, bu tarihi günde Türkiye'nin cesur siyasetçisini ve sözün eri olan Sayın Başbakan'ı selamlıyorum. Hoş geldiniz. ჩვენ ხსნით დღეს აქ სარფში სოფლიოში ყველაზე თანამედროვე, ყველაზე საუკეთესო გადასასვლელ პუნქტს. მე მახსოვს ძალიან კარგად რეჯეპ ტაიპ ერდოგანის ვიზიტი ბათუმში 2004-ში. 2004-ში საქართველო იყო განგრეული და გავერანებული და მე კარგად მახსოვს რამხელა დასაწყისი იყო ეს ჩვენ ურთიერთობებში. თურქეთის პრემიერ-მინისტრი არის სიტყვის კაცი. რასაც ამბობს ის კეთდება. ჩვენ ვთქვით რომ იქნებოდა ერთობლივი აეროპორტი, ჩვენ გავაკეთეთ ერთობლივი აეროპორტი. ჩვენ ვთქვით რომ იქნებოდა უვიზო მიმოსვლა, საქართველოს თურქეთს შორის არის უვიზო მიმოსვლა. მან თქვა რომ ყველანაირად ხელს შეუწყობდა თურქული ინვესტიციების შემოსვლა საქართველოში და ნახეთ თელ საქართველოში რამდენი თურქი ინვესტორი შემოვიდა. ჩვენ ვთქვით რომ იქნებოდა ძალიან სერიოზული განვითარება პოლიტიკური ურთიერთობების ყველა დონეზე და ჩვენ შეგვიძლია თურქების იმედი გქონდეს ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში ყველგან ეს არის სამაგალითო თანამშრომლობა. და ასევე სამაგალითო არის ის როგორ ვითარდება თურქეთის სახელმწიფო. სამაგალითო არის ის თუ როგორ მოახერხა თურქეთმა ჩამორჩენილ მეორე ხარისხოვანი ქვეყნიდან ქცევა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სოფლიოს ყველაზე დინამიურად, ყველაზე საინტერესოდ განვითარებად სახელმწიფოდ. მინდა გითხრათ რომ შავი ზღვისპირეთი თურქეთის კიდე უფრო ბევრად ჩამორჩენილი იყო ვიდრე ჩვენი აქაური შავი ზღვისპირეთი. და ნახეთ რამხელა პროგრესი არის თურქეთის მიმართულებით. ნახეთ რამდენიმე შეიცვალა თითეული თურქი მოქალაქის ცხოვრებაში. ნახეთ როგორი ახალი ტექნოლოგიები მოდის თურქეთიდან. რამდენად საინტერესო საგანმანათლებლო რეფორმა გაკეთდა და რამხელა პროგრესი იყო განათლების რეფორმაში. რამხელა პროგრესი იყო ინდუსტრიულ განვითარებაში. რამხელა პროგრესი იყო ფინანსურ ლიბერალიზაციაში და კორუფციასთან ბრძოლაში და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაში. რამხელა პროგრესი იყო მთლიანად ქვეყნის იმიჯში და ქვეყნის პოზიციებში მსოფლიოს მასშტაბით. და ეს ყველაფერი უკავშირდება ამ კაცს და მის გუნდს. პრემიერ-მინისტრის რეჯეპ ტაიპ ერდოგანს. მე ვამაყობ რომ ასვრი ჩემ პირად მეგობრად და საქართველოს მეგობრად. ჩვენ როცა პირველად ის ჩამოვიდა აქ და გადახედა ამ თემს, მან თქვა რომ ეს გავს ჩემს სახლს რიზეში. და მე მართლა მინდა იმიტომ რომ რა თქმა უნდა მისი მებრძოლი ხასიათი, მისი ტემპერამენტი, მისი ნიჭიერება ძალიან ზუსტად ასახავს იმას, რაც არის ასევე ამ აქაურობის ხასიათში, რაც არის ძალიან მახლობელი ჩვენი ერისთვის, იმ ხალხისთვის, რომელიც აქ ცხოვრობს. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ მას ასევე ჩვენიანად ვთვლით. ჩვენ მას ვთვლით არა მხოლოდ უბრალოდ მეგობრად და ადამიანად, რომელიც უნდა მიბაძო იმაში თუ რას აკეთებდა თურქეთი, არამედ ვთვლი ასევე რომ ისავე ძალიან ახლო მეგობარი და ნამდვილად ჩვენიანია საქართველოს თითეული მოქალაქისთვის. მე ადრე ვლაპარაკობდი და თავიდან მეთქვა მინდა გითხრათ, როცა პრეზიდენტი ხდებოდი, მაშინ ვამბობდი რომ ჩემი მოდელი ცხოვრებაში, ჩემი მისაბაძე მაგალითი იყო
მუსტაფა კემალ ატატურკი, იმიტომ რომ მან შექმნა არაფრიდან ძალიან დიდი სახელმწიფო. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლებში მას შემდეგ რაც გავხდი პრეზიდენტი, თუ უნდა იყოს განვითარების მოდელი, მისაბაძი და საინტერესო დინამიკა. ეს არის თურქეთის დინამიკა, ეს არის ის რაც აღწევს უკვე თანამედროვე თურქეთი სრულიად ახალ პირობებში დღევანდელი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. მე მინდა მოგილოცოთ, რომ ჩვენ დღეს ვაწევთ ხელშეკრულებას, რომლითაც საქართველოს და თურქეთის მოქალაქეები საზღვარს გადაკვეთენ პასპორტების გარეშე, როგორც ჩვენ შევთანხმდით ამ 1 წლის წინ. და მე მინდა გითხრათ, თავარი ის კი არა, რომ ჩვენ უკრავთ ტაშს, აგერ არის მოსახლეობა, აქაურობის, ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს აქ და თავარი ტაში მოვიდა იქიდან. გუშინ ღამის 4 საათზე მოვედით მე და ნიკა გილაური და რამდენიმე ჩვენი მეგობარი აქ. მთელი სარფი იყო გამოსული, ყველა გვიღიმოდა, ყველა ხელს გვიქნევდა და ბოლოს ტაშიც კი დაგვკრეს. მე ვფიქრობ, ტაშის დაკვრას ჩვენ არ ვიმსახურებთ, არამედ იმსახურებს ის ხალხი, ვინც დღე და ღამე მუშაობდა. არავის არ ჯეროდა, რომ ამას ჩვენ მაისში დავამთავრებდით. და მორიგი დაიწყეს ლაპარაკი. ეს არის სააკაშვილის მორიგი ფანტაზიები. ასეთი რამეები 3 და 4 თვეში არ შენდება. მაგრამ კახა ბაინდურაშვილი თავისი ნერვების დაწვის ხარჯად ჩაუდგა სათავეში ამ მშენებლობას. აქ იყვნენ ძალიან კარგი სპეციალისტები და ეს ინჟინერული სასწაული, იმიტომ რომ არის სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო არქიტექტორის იურგენ მაიერის გაკეთებული ბერლინელი არქიტექტორი, რომელიც ქართველი გახდა პრაქტიკულად, იმიტომ ძირითადი მშენებლობები საქართველოში განხორციელებული, მოახერხეს ამ მართლაც საოცარი პუნქტის გახსნა. გადაკვეთა პასპორტების გარეშე ნიშნავს, რომ ხალხისთვის ცხოვრება გაადვილდება. მანქანებიდან აღარ გადმოვა მძღოლები. მანქანიდან გადმოყო პასპორტს და ავტომატურად გაგატარებენ, როგორც ეს არის შვეიცარია საფრანგეთს შორის, როგორც ეს არის ბევრ სხვა საზღვრებს შორის. ისევე როგორც ჩვენ გაქვს აეროპორტი, როგორც არის საფრანგეთსა და შვეიცარიას შორის. ესეც თქვენი დამსახურება და საერთოდ ეს ურთიერთობა თავისუფალი ვაჭრობების პირობებში, პასპორტების, ვიზების გარეშე მოგზაურობის პირობებში, ეს არის მაგალითი, როგორი უნდა იყოს ცივილიზებულ სახელმწიფოებს შორის, ორ დიდ ევროპულ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობა, ორ დიდ ევროპელ ერთს შორის ურთიერთობა. როგორი უნდა იყოს ურთიერთობა ძალიან რთული წარსულიდან მომდინარე და ნათელი მომავლის საკეთილდღეოდ. ეს საზღვარი არ იყო საზღვარი. ეს იყო ჩაკეტილი ნატო საბჭოთა კავშირის საზღვარი. ეს იყო ადგილი, სადაც მე ისე გავიზარდე, რომ აქ არავის არ მოუშვათ არასოდეს. იმიტომ რომ აქ შემოსასვლელად ჭირდებოდა ცალკე მრავალთვიანი პროცედურის გავლა. ჩვენ გვეგონა, რომ იქით ხარეს, უბრალოდ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ იქით ხარეს ცხოვრობენ საშიში ხალხი. ჩვენ გვეგონა და ხვდებოდით, რომ იქით არის ძალიან კარგი ხალხი. უცნობი, გაუგებარი, მაგრამ ძალიან ხვდებოდით, რომ გვატყუებდნენ. მაგრამ მინდა გითხრათ, როცა ეს საზღვარი გაიხსნა, ჩვენ ყველაზე უფრო თამამ მოლოდისაც კი აღემატება ისეთ საინტერესო ხალხი შეგვხვდა, ისეთი საინტერესო ძმები ვიპოვეთ და დები ისევ საზღვრის მეორე მხარეს, იმდენად საინტერესოდ წავიდა განვითარება. მე მინდა ბატონო პრემიერ-მინისტრო მოგილოცოთ დღევანდელი დღე, გითხრათ, რომ გისურვოთ წარმატება თქვენ დიდ აღმშენებლობაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის საწინდარი ძლიერი თურქეთი, ასევე პოზიტიური როლი თავის სამეზობლოში, ასევე საწინდარია მისი ძლიერი მეზობლების წარმატების, ხალხთა შორის მეგობრობის და თანამშრომლობის საუკეთესო მოდელების შექმნის, რომელიც სამაგალითო არა მხოლოდ ამ რეგიონისთვის, არამედ მთელი ევროპისთვის და მთლიან მსოფლიოსთვის. Sayın Cumhurbaşkanı, değerli dostum Saakashvili, ბატონო პრეზიდენტო, პატივცემულო სტუმრებო, მოგესალმებით ამ მნიშვნელოვან დღეს. დღეს ჩვენ ხსნით სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტის ახალ შენობას და ვიმედოვნებ, რომ იგი ორივე ქვეყანას და ჩვენ ხალხებს მოუწევს საკმაოდ დიდ სარგებელს. პერიოდი წლის წინ 2007 წლის 5 მარტს ჩვენ გავხსენით მოდერნიზებული შენობა თურქეთის მხარეს, რომელსაც პრეზიდენტი სააკაშვილი წესდებოდა. ახლა კი ვხსნით ქართულ სასაზღვრო გამშვებ პუნქტს. ამის შემდეგ პასპორტის გარეშე პირადობის მოწმობით თავისუფალი იქნება მიმოსვლა ორ ქვეყანას შორის. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მსგავსი ფაქტი მსოფლიოში ძალიან იშვიათია. 2007 წელს საქართველოს თურქეთს შორის ხელი მოეწერა ხელშეკრულებას თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. მას შემდეგ ჩვენი მეგობარი ქვეყანა საქართველოს ექსპორტშიც და იმპორტშიც თურქეთთან მიმართებაში პირველია. Sayın Saakashvili ile birlikte და ამ დროისთვის თურქეთის პრემიერმა უკვე დატოვა საქართველოს კურიერის ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი ბათუმიდან მოგვიყვება თუ როგორ ჩაიარა ერდოღანის ვიზიტი.
მიხეილ სააკაშვილმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანთან ერთად დაათვალიერა სარფის სასაზღვრო ახალი გამშვები პუნქტის შენობა. პრეზიდენტმა აუხსნა დეტალურად ის თუ როგორ იმუშავებს თანამედროვე ტექნიკითა და აპარატურით ახალი სასაზღვრო პუნქტი. ასევე ორი ქვეყნის ლიდერმა დაათვალიერეს ის მაკეტი და ის შენობის ის მაკეტი, რომელიც არის იურგენ მაიერის მიერ დაპროექტებული სარფის ახალი სასაზღვრო გამშვები პუნქტი და მიხეილ სააკაშვილმა აუხსნა ის სპეციფიკა თუ როგორ იმუშავებს ახალი შენობა. დღესვე ასევე ხელი მოეწერა ერთობლივ ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც საქართველოსა და თურქეთის მოქალაქეებს შეეძლებათ, რომ მხოლოდ პირადობის დამადასტურებელი მოწმობით გადაეკვეთონ სასაზღვრო პუნქტი. ეს გაფორმებული ხელშეკრულების შემდეგ ამ სერვისით პირველად ისარგებლა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა და საქართველოს სასაზღვრო გამშვები პუნქტი დატოვა სწორედ ამ გზით. დღესვე ასევე ორმხრივი მოლაპარაკება გაიმართა საქართველოს პრეზიდენტსა და თურქეთის პრემიერ-მინისტრს შორის და რეჯეპ ტაიპ ერდოღანისა და მიხეილ სააკაშვილის შეხვედრას მასპინძლობდა ბათუმის ახალი იუსტიციის სახლი. საქართველოს მხრიდან 18 გასასვლელია, თურქეთიდან კი 6. ასე რომ ტექნიკური გადაწყვეტილება ერთად უნდა მივიღოთ, რადგან აუცილებელია ყველა მხარიდან გადაადგილება სწრაფად მოხდეს, რომ ჩვენს მოქალაქეებს რიგში დგომა არ მოუხდეთ. მით უმეტეს ახლა როცა მათი რიცხვი გაიზრდება. ჩვენ შევისწავლით გეოგრაფიულ ვითარებას, ლანდშაფტს და როგორ შეიძლება მათი გამოყენება. ყველა ამ საკითხს გავითვალისწინებთ მუშაობის პროცესში. ჩვენთან 35 მებაჟე მუშაობს, თქვენ მხარეს კი მხოლოდ 3. ვაპირებთ ჩვენი მებაჟეების რიცხვი 65-მდე გავზარდოთ. ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ქართველები, რომლებიც გადმოდიან, შუა გზაზე არ შეყვნენ. ახალი პუნქტის საშუალებით ჩვენ საგრძნობლად ვზრდით რაოდენობას იმ ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ რომ ეს პუნქტი გადაკვეთონ და რასაორია ძალიან სწრაფად. ჩვენ მქონდა 5 ადამიანის მიღება შეგვეძლო ერთდროულად, ერთ წუთში ახლა უკვე შეგვიძლია 22-ის, მანქანების რაოდენობა 200-დან 500-მდე გაიზარდა. პიკურად თუ მომსახურებოდით 4000 ადამიანს, შეგვიძლია მომსახუროთ 20000 ადამიანს. დღეს ეწერება 4 ხელი, რომლის მიხედვითაც უკვე უახლოეს პერიოდში საქართველოს მოქალაქეებს შეეძლებათ, რომ ელექტრონული პირადობის მოწმობით გადავიდნენ საზღვარზე, ვფიქრობთ, რომ აღნიშნული არის ძალზედ მნიშვნელოვანი. სასიამოვნოდ გაკვირვებული ვარ. ბევრი სასაზღვრო გამშვები პუნქტი მინახავს ევროპაში და არა მხოლოდ იქ. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესოა. აქ სრული კომფორტია მომხმარებლისთვის. პროცედურები გამარტივებულია და რაც მთავარია, ამ ყველაფერს მინიმალური დრო სჭირდება. მიხეილ სააკაშვილი და რეჯეპ ტაიპ ერდოღანი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დაესწრნენ ასევე ახალი ავიახაზის ანკარა-ბათუმი, ბათუმი-ანკარას რეისის პრეზენტაციას. Turkish Airlines-მა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სტამბულის შემდეგ პირდაპირ ავიარეისები შესრულებულიყო ანკარასა და ბათუმს შორის. თურქეთის ავიახაზები სრულად აფრინავს და ეს იყო თქვენი ინიციატივა. ახლა ყოველდღიური რეისები სრულდება სტამბულიდან. ანკარიდან კი თურქეთის ავიახაზები კვირაში 3-ჯერ იფრენენ. აქაურობა უნდა გახდეს მთავარი დანიშნულების ადგილი თურქებისათვის, რადგან ძალიან მოსწონთ აქაური გარემო და იციან, რომ თქვენც ძალიან მოგწონთ. გულოცავ ყველას, ვინც ამ საქმეში იყო ჩართული, ვინც დაეხმარა, დაგვეხმარა, გაიხსნა ეს რეისი და ამის შემდეგ უკვე ერთადერთი დაგვრჩენია, რომ ყველა მოვიპატიჟოთ. ჩაუმზადდნენ ჩვენ ბრწყინვალე მშვენიერ ქალაქში, დაისვენონ, მიიღონ ყველანაირი საშუალებები და იყვნენ ჩვენთან ერთად. სტამბული ბათუმის შემდეგ დაინიშნა უკვე ანკარა-ბათუმის რეისები. ამ მიმართულებაზე დიდი იყო მოთხოვნა როგორც ანკარაში, ასევე ბათუმში. ეს იქნება რეგულარული რეისი და ბილეთის ღირებულება 82 ევროა. რეგულარული რეისის დანიშვნა ყოველთვის მნიშვნელოვანია ესეთი ქალაქისთვის, როგორც არის ბათუმი, სადაც ძირითადი პრობლემა ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით არის ავიარეისების სიძვირე და ნაკლებობა, ამიტომ ყოველი ასეთი რეგულარული რეისი, მით უმეტეს ისე დიდი ქვეყნიდან, როგორც არის თურქეთი, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ტურისტების მოზიდვის კუთხით, ასევე ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, რადგანაც თურქეთიდან ძალიან დიდი ინტერესია ინვესტორების კუთხით. თურქეთის
პრემიერ-მინისტრის ერთდღიანი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში უკვე დასრულებულია. რაც შეეხება ახალი სასაზღვრო გამშვებ პუნქტის სრული დატვირთვით უკვე დღეიდან ამოქმედდა. ერთობლივი მართვა სასაზღვრო გამშვები პუნქტის არის უპრეცედენტო არა მარტო რეგიონში, არამედ მთელს აღმოსავლეთ ევროპაშიც.